გადაცემის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-133-133. გადაცემის სპონსორია ქირურგის ეროვნული ცენტრის ბირთვული მედიცინის დეპარტამენტი. ციფრული პეტკატე, რომლის დახმარებით უმცირესი ზომის სიმსივნის აღმოჩენა შესაძლებელია. დიღომი, ჩაჩავას 7, 577, 119, 119. მოგესალმებით ჩვენო ერთგულო მსმენელო და მაყურებელოც. მინდა გითხრათ, რომ დღეს ორშაბათია და ჩვენი სამედიცინო გადაცემა თეთრი ორშაბათი კვლავ ეთერშია. ვინც ახლა შემოგვიერთდა და ორიოდე სიტყვით მინდა უთხრა გავიმეორე ჩვენი პირველი ჩართვა, აღმოჩნდა, რომ საფეთქელ ქვედაყბის სახსარი ადამიანის ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, ხშირად მომუშავე სახსარია. ის თითქმის განუწყვეტლივ მუძრაობს და როგორც სულ რამოდენიმე წუთის წინ ჩვენმა რესპონდენტმა მითხრა, დაახლოებით რამდენსაკეთებს 2000 მუძრაობას სასრულებს დღის განმავლობაში. ძნელად მოიპოვება ადამიანი, რომელსაც თვითონ არა, არ ქონია ასეთი შემთხვევა, რომ ვინმეს მისთვის შეუჩივლია, რომ აქვს ტკაცუნი შეგრძნება, ტკივილი შეგრძნება ქვედაყბის მოძრაობის შემთხვევაში. თურმე ეს არც თუ ისე თითქოს და სახიფათო ჩივილი, ძალიან სერიოზული დაავადებების კლინიკური გამოვლინება, თუ რა პრობლემებით შეიძლება შევეჯახოთ ამ მსგავსი ჩივილების უგულებელ ყოფის შემთხვევაში, ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჩვენი სტუმარია ძალიან კარგი ექიმი, ბატონ ივანო საფარიშვილი, ამერიკული ჰოსპიტალი თბილისის ყვასახის ქირურგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, ბატონო ვანო. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ რადიო მსმენელებს. მადლობთ. ძალიან მარტივად გავმარტოთ, რა არის ყვასახის ქირურგიაში, რა როლი აქვს, ესე იგი, საფეთქო ქვედაყბის სახსარს. ეს არის ადამიანის ძვლების შემადგენლობაში შემავალი ერთ-ერთი ყველაზე მოძრავი ძვალი. როგორც აღნიშნეთ, დღის განმავლობაში იგი 2000 მოძრაობას აკეთებს. ეს საშუალოდ ალბათ არ ვიცი, ადამიანის გაცილებით. საშუალოდ, ვიახ, სხვადასხვა ავტორის მონაცემებით, ესე იგი, მსოფლიოში აღებულია და ეს პათოლოგია აწუხებს 30-დან 65% მოსახლეობას. აქედან 18-30 წლის ასაკში მოდის სადღაც 16-დან 35%-ამდე ახალგაზრდებში. დანარჩენი უკვე 25-დან ზემოთ. რა არის საფეთქო ქვედაყბის სახსარი და რა როლი აქვს მას ადამიანის ცხოვრებაში? ესე იგი, იგი შედგება სასახსრე ფოსოსგან, სასახსრე ფოსოსში მოთავსებული დისკოსგან და დისკოს ქვემოთ უკვე სასახსრე როკისებული მორჩია, რომელიც ქვედაყბის ერთ-ერთი შემადგენელი ძვალია და ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის აგებული კუნთებით და მყესებით, ან მიმაგრებული. პაციენტები ხშირად აღნიშნავენ ტკივილს. პირის მოძრაობის დროს ეს არის პირველი ნიშანი. და ეს არ არის მხოლოდ ღეჭვითი მოძრაობის დროს, საუბრის დროს. საუბრის დროს, კი ბატონო, ეს არის პირველი ნიშანი. შემდეგ ტკივილს, რომელსაც არ მიაღწევენ ყურადღებას, უკვე გადადის ხმაურში, ყურში ხრაშუნი ესმით და შემდეგ გადადის უკვე ტკაცუნში. აი, ტკაცუნის დროს უკვე ხდება უკვე იქ ძვლის სტრუქტურების ჩამოშლა, ეგრეთ წოდებული ოსტეოპოროზი, და მერე უკვე პაციენტს ეწყება ქვედაყბის უნებლიე ამოვარდნილობა, დამთქნარების დროს ქვედაყბა უვარდებათ, ვეღარ ხურავენ პირს. ანუ უმნიშვნელო მოძრაობების დროსაც, უმტკივნეულო, არა თუ მყარი საკვების მიღების დროს არამედ ჩვეულებრივი მოძრაობის დროსაც შეიძლება დაირღვეს ეს მთლიანობა სახსრი. კი ბატონო, განვიხილოთ ასაკობრივი ზღვარი. ესე იგი, ახალგაზრდებში უფრო ხშირად, ჩემ პრაქტიკაში რაც არის, უფრო ხშირად ორსულები მოგმართავენ ფეხზიმობის პერიოდში, ვინაიდან ესე იგი პლაცენტას დედის ორგანიზმიდან მიაქვს ესე იგი კალციუმი, აქედან გამომდინარე ზვალი სუსტდება. როგორც აღნიშნეთ, სასახსრე ფოსოში და როკისებრი მორჩის, ანუ ქვედაყბის გაგრძელებული, ძვლის გაგრძელებას, ანუ მაყურებლებს აუხსნათ, სასახსრე ფოსო და როკისებრი მორჩის შუაში არის ესე იგი ხრტილოვანი სტრუქტურა და აი ეს ხრტილოვანი სტრუქტურა ფეხზიმებში იწყებს განლევას. თუ არ მიმოხმარეთ დროზე კალციუმის პრეპარატები, რაციონი აქ განსაკუთრებული. ანუ მარტივად რა ვთქვა, თუ კაცრავად ჩაგეძიებით, იმიტომ რომ ჩვენი მსმენელისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, უშუალოდ ამ სახსრის საფეთქელ ყბის სახსრის დაზიანების მიზეზი შეიძლება იყოს რამოდენიმე პრობლემა. პირველი, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული, ეს არის მინერალური დისბალანსი. მინერალური დისბალანსი. რაც უკავშირდება კალციუმის უმიზეზო კარგვას, ან კალციუმით არამდიდარი საკვების რეგულარულ მიღებას. ეს ძალიან ხშირია ფეხზიმებში. ეხა მეორე, როდესაც ბავშვი უკვე ხდება 13 წლის,
აუცილებლად შობელმა უნდა მიიყვანოს სტომატოლოგთან ან ორთოპედთან, იმიტომ რომ არასწორი ოკლუზია, ანუ არასწორი თანკბილვა იწვევს პირველ რიგში სახსარზე დაწოლას. Ანუ როგორც აღვნიშნეთ, სახსარი არის მოძრავი ძვალი და არასწორად მიღებული ლუკმა, არასწორად გაღებული პირის, არასწორად დაქუცმაცებული საკვები, ყველაფერი მიდის სასახსრე ფოსოზე ზეწოლით. Ახლა გამომდინარე სასურველია. Რა აღარაფერი ვთქვათ არასწორად დამუშავებული საკვების არასწორ მონელებს. Რა თქმა უნდა, კი. ესე იგი, ახლა გამომდინარე აუცილებელია შობელმა მიიყვანოს ასაკობრივ ჯგუფში, როგორც არის ბავშვი 13 წლის უკვე სტომატოლოგთან ან ორთოდონტთან და გაიარონ კონსულტაცია. ეს კიდევ მეორე. კიდევ გვაქვს ჩვენ ესე იგი მისი გამომწვევი მიზეზები არის ესე იგი არას ესე იგი ნაწილობრივი ადენტია, ანუ რომ გავუმართოთ რადიომსმენელებს, პირის ღრუში რამოდენიმე კბილის ნაკლებობა. ძირითადად მოდის დაწოლა ძირითად კბილებზე. ეს არის ესე იგი უკან განლაგებული მეექვსე, მეშვიდე კბილები, როგორც ზედა, ასევე ქვედა. ანუ რა როლს თამაშობს? როდესაც პაცი ადამიანი საკვებს ღებულობს და ლუკმას ღეჭავს, მთელი ძალა დატვირთვა, ღეჭვის დატვირთვა გადადის უკანა საღეჭ კბილებზე. აქედან გამომდინარე, თუ პაციენტს რომელიმე კბილი აკლია, ესე იგი სახსარი, ანუ ქვედა ყბა არასწორად მოძრაობს, ანუ ესე იგი აკეთებს ნახევრად წრიულ მოძრაობებს, არა ესე იგი ჰორიზონტალურ, არა ვერტიკალურ მოძრაობებს, არამედ ესე იგი ტრანსვერსალურ მოძრაობებს, ირგვლივ მოძრაობებს, სადაც იგივე პრობლემა უკვე სახსარში წარმოიქმნება. ესეც ერთ-ერთი მიზეზი. კიდე ჩამოყვებით და აღნიშნავთ, რა არის ესე იგი ტრავმები, რომლებიც იწვევს ართრიტებს და მე შეიძლება უკვე ართროზებს შემდგომში, თუ არტრიტს არ უკუნალეთ, გადავდივართ ართროში და ასევე ინფექციები, მაგალითად პირის ღრუს ინფექციებზეა საუბარი. ზოგადად ვირუსული ინფექციებზე, როდესაც ხდება სინოვიალური სითხის ანთება. ა დიახ. მოგახსენებთ, ეხლა რა არის სინოვიალური სითხე? სინოვიალური სითხე აქვს ყველა სახსარს. ეს სითხე განაპირობებს, რომ ერთმანეთში სასახსრე თავმა იცურავს და ადამიანებში ტკივილი არ გამოიწვიოს. აქედან გამომდინარე, როდესაც პაციენტს აქვს რამე ვირუსი, ზოგადად საფოხი მასალაზე, ეგრეთ წოდებული საფოხი მასალაზე, ესე იგი ვირუსი აქვს და დასნებოვნება მისი ორგანიზმი და არ აქვს იმუნიტეტი ძლიერი, აქედან გამომდინარე იწყება პირველ რიგში ესე იგი ამ სინოვიალური სითხის ანთება. ამ ანთების დროს პაციენტს რა კლინიკა აქვს? პირველ რიგში გვეწყება ესე იგი პირის გაღების შეზღუდვა. არ გვინდა რომ პირი გავაღოთ, იმიტომ რომ ტკივილს იწვევს უკვე შესქელებული სინოვიალური სითხე. პირის აღების დროს ხდება უკვე მისი შემღრევა, რაც უკვე ზეწოლა სახთენს და წნევა იზრდება, აგრეთვე წოდებულ დისკოზე, რომელიც უკვე გამოიწვევს ძალიან დიდ ტკივილს. ანუ არ გვინდა ჩვენ საკვების მიღება, მეტყველება, გვზარება, ტკივილი. გვინდა, მაგრამ ვერ ვიღებთ, ასე ვთქვათ. დიდ დისკომფორტს იღებს, ესე იგი ნახევარი თავის ტკივილია, ყრუ ტკივილია, ტკივილი ზოგჯერ თვალში და ყურში გამოდის. შეიძლება ყელყურში. შეიძლება თუ არა იყოს სახსრის შესება მაგალითად. სახსარში არსებული რბილი ქსოვილების შესება კი ნამდვილად. და მიმდებარე ლიმფური კვანძების გაზრდებაც. კი ბატონო. შეიძლება შეიძლება და მიდიან ყელყურთან და მერე შემდეგ ჰემატოლოგთანაც ხშირად მოდიან ამ პრობლემით, მინდა გითხრათ ბატონო. ასე რომ ეს პრობლემა მოსახლეობას ძალიან აწუხებს, ვიცით, ზუსტად ვიცით, იმიტომ რომ ძალიან ხშირი მომართვიანობაა და შემდეგ პაციენტებს ურჩევთ, რომ შემდგომში მოხდეს მათი სელექცია, არის ართრიტები თუ არის ართროზები. ესენიც განსხვავდება, ანუ ამ დაავადებებს სხვადასხვა მკურნალობა სჭირდება. ვისაუბრეთ ჩვენ გამომწვევ მიზეზებზე, ანუ რამ და რამ შეიძლება გამოიწვიოს. ეხლა ვისაუბროთ პირველ ეტაპში, ანუ პირველივე გართულებულ უფრო მსუბუქ გართულებაზე, ეს არის ართრიტები. ართრიტების დროს, როგორც აღვნიშნეთ, ესე იგი არის უკვე შიგნით არსებული რბილი ქსოვილების ანთება და ასევე არის სინოვიალური სითხის ანთება. მისი დიაგნოზი დასმა ჩვენ შეგვიძლია როგორც ესე იგი ულტრასაუნდ ეხოსკოპიით, ანუ იქ არის თუ არა შეშუპება, ასევე ვაკეთებთ უკვე ჩვენ MRT MRI კვლევას, მაგნიტურ რეზონანსურ კვლევას, რომ შიგნით უკვე რბილი ქსოვილების შეშუპების ხარისხს ვიკვლევთ. თუ და თვითონ ძვლის სტრუქტურულ აღწერილობასაც ვაფასებთ, ხო? თუ ესე იგი დადასტურდა რომ გვაქვს ჩვენ ართრიტი, მაშინ უფრო სასიხარულია როგორც ექიმისთვის, ისე პაციენტისთვის, იმიტომ რომ ემორჩილება როგორც ანტიბიოტიკო თერაპიას, ასევე ფიზიოპროცედურებს. ფიზიოპროცედურებს ძალიან დიდი როლი აქვს ამ ართრიტების შემთხვევაში, მკურნალობაში, დიახ. ვიწყებთ ესე იგი კვლევას, თუ დავადასტურეთ რომ არის ართრიტი, იმ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ პაციენტი
gadis shemdeg purnalobas es aris esegi fizioprocedurebi antibiotikoterapia terapiul dozebshi da aseve chaurtavt hormonoterapias imesas terapiul dozebshi ro patientistvis ari qos dakmitit shematsokhebeli dia a 7-დან 15% სიანსი პროცედურა სიანსი გვჭირდება სადაც 90-95%-ში რეზულტატ დადებითი გვაქვს ანუ შედეგი არის იდეალური ოღონდ ეს არის ხანგრძლივი თერაპია ეს ბატონო ანუ ნუ ახ გასაკვირველია დაავადების სიმძიმეზე ალბათ ორიენტირებული მაგრამ და მალევე გრძნობენ ალბათ შეღავათ სადაც მეშვიდე პროცედურიდან უკვე იწყება შეღავათის შეგრძნება შეღავათი და არის უკვე პირს აღებს საკვებს ღებულობს იდეალურად ხეჭვითი მოძრაობის დროს არტერის ახენა არტერის დიახ აღარ უწევს ანუ მხოლოდ ანტიბიოტიკო თერაპია გრძელდება სადღაც 5 დღე მაქსიმუმ 5 დღის მერე უკვე პაციენტი არის მთლიანად მობილიზებული საზოგადოებისთვის ოჯახისთვის ანუ არის შრომის ანუ აღა მიდის სამსახურში და ადაპტირებული ხდება საზოგადოებაში. კი ბატონო. ეს ართროზის შემთხვევაში. ართრიტის შემთხვევაში. ართრიტის შემთხვევაში. ახლა ართროზი. ართროზს რა შეეხება? ართრიტის კლინიკაც აუხსენით რომ მხოლოდ აქვს ესეგი ტკივილი და შიგადაში კაცუნი. ეს არის ართრიტის დამახასიათებელი. შიგადაში და უკვე ართროზის დროს უკვე იქ არის ოსტეოპოროზი, ანუ ძვლის ჩამოშლა, ძვლის განლევა, უკვე აქვს როგორც ტკაცუნი. ფინოველური სითხე განლეულია. კი ბატონო, იქ არის უკვე თითქმის სადღაც 90% სიმშრალე და ეს სიმშრალისგან განპირობებულია ძვლის ცვეთა. აქ უკვე არის ართროზი, მის დიაგნოზი უკვე ისმევა როგორც კატეკვლევით, სითიკვლევით. ასევე ისმევა პანორამული რენტგენით, ანუ ჩვენ ვადარებთ ორივე თავის როკისებული მორჩის როგორც სიდიდეს, ასევე მასზე არსებული ხრტილოვანი ქსოვილების სისქეს და ასევე სახსაში და ნაპრალების სივრცეს. უკვე ანუ აუცილებლად ამ დროს, როდესაც პაციენტს აქვს კაცუნი გაბმული და შემაწუხებელი, აუცილებლად ან მარჯვენა ან მარცხენა როკისებული მორჩი ერთი მეორეს ჩამორჩება სიდიდის ზომით. ეს არის გარდაუვალი. ანუ უკვე ჩვენ ვიგებთ პაციენტი ავტომატურად რა რო იკვებება, რომელ მხარეს იკვებება, რომ იქით ხდება მისი ანუ ზეწოლა. ძალიან ხშირია როგორც აღმოჩნდეთ ადენტია, ნაწილობრივი ადენტიის დროს ეს პათოლოგიები. ანუ როდესაც პირში კბილი აყლია პაციენტს და თით ყოველთვის ეს ნებისმიერი კბილზეა საუბარი თუ მაინდამაინც საღეჭკბილებზეა? საღეჭკბილებზეა საუბარი. ეს როგორც ზედა, ანუ ანტაგონისტი, ანუ როგორც ზედა კბილები, ასევე ქვედა კბილები. მე ურჩევდი ჩვენ რადიო მსმენელებს ზოგადად ადამიანებსო, პირის ღრუში კბილების ნაკლებობა ძალიან ბევრ პრობლემას უამრავ საჭმლის მომნელებელი ტრაქტიდან. კი, ძალიან ხშირად. როგორც საკვების მონელება იწყება პირის ღრუდან. ღრუდან, დიახ, ამენ ასე ისწავლო მედიცინაშიც, რომ პირის ღრუ არის მოწესრიგებული, არის ჯანსაღი ცხოვრება, იმიტომ რომ საკვების მონელებელი სისტემა, კუჭნაწლავის მონელებელი სისტემა, თუ ლუკმა, ანუ არი კარი ეცება. პირის ღრუ ამზადებს საკვებს კუჭისთვის. ძალიან ისეთი ფრაზები მახსენდება ახლა ჩვენი სამედიცინო ლიტერატურიდან, სასწავლო ლიტერატურიდან. ბატონო, ანუ რა მაინტერესებს იცით? გასაგებია ეს ართროზი, გასაგებია ართრიტი, გასაგებია რაღაც, აი პირის ღრუში მორეციდივე ინფექციებმა დაუშვათ არ აკლია კბილი, მაგრამ აქვს რომელიმე კბილის 1000 დაავადება არსებობს, ან კისტა, ან პულპიტი, ან რაღაცა ქრონიკული დაზიანება. ხდება თუ არა სახსრის დაზიანებისთვის? თითქმის არა, ნუ კარი ეს ინფექციასთან მიმართებაში ვიგულისხმა ეს კითხვა თქვენ ბძანეთ, რომ ინფექციის დროს შესაძლებელია იყოს. აი პირის ღრუში მორეციდივე ინფექცია თუ შეიძლება გამოიწვიოს? აი პირის ღრუში შეიძლება ქონდეს ჩვენ ესეგი, როგორც პირის ღრუდან გამოწვეული აბსესები, ისე ფლეგმონები, ასევე პერიოსტიტები. თითქმის ესენი თუ ეხა ზედაყბაზია, მაგალითად არის ჩამოყალიბებული უკვე პერიოსტიტი განუმარტავ პაციენტებს, ესეც იგივე კბილიდან გამომდინარე პათოლოგია, ანუ პირის ღრუში არსებული ჩირკი ღრძილის ქვეშ, ანუ ლორწოვანის ქვეშ, თუ იგი მოხდა მისია დროულად მკურნალობა არ მოხდა, რა თქმა უნდა სახე მოგეხსენებათ მდიდარია სისხლძარღვები და ლიმფური ჯირკვლები და ძალიან სწრაფად ვრცელდება ინფექცია. აქედანაც გამოწვეულია, ანუ სახსრის ინფექცია გარდაუვალია. კი ბატონო, სწორედ დასვით შეკითხვა და სწორედ აღნიშნეთ, რომ აქედანაც შეიძლება იყოს. ანუ პირის ღრუც უნდა იყოს მოვლილი და ასევე უნდა იყოს ყოველთვის
ეგრეთ წოდებული ჩეკაპი აკეთებული პაციენტების. აი თუ არსებობს რისკ ჯგუფები, ხა ძალიან ხშირად ჩვენი სტუმრების დიდი ნაწილი პირდაპირ რისკ ჯგუფებს ასახელებს ხოლმე, ვისაც შეიძლება რომ მსგავს. ხო, რა თქმა უნდა, დიაბეტი ყველაფერი უბედურების სათავეა. არის ხომ ესეთი რისკ ჯგუფები პაციენტების? რომლებიც დავალდებულებული არიან, რომ აუცილებლად უნდა გაიკეთონ ეგრეთ წოდებული პანორამული კვლევა. კი ბატონო, ეს არის რისკ ჯგუფში პირველი შემავალი დიაბეტი დავალდებული პაციენტები. Oncologii da avadebuli pacientebi rom metastazia chasakhldes da metastazia gaqviparos autsilebrat una gaiketon imetro qbizulebshi zalyan bevri pacienti mogmartavs qbizulebshi anu fiksirdeba metastazi da eses ert-erti zalyan didi problema ro uketu metastazi da dafiksirebuli anu sasakhse tavtan veranairat ver khteba misi chirurgiuli char ra minda kide kitkhat itsi chveni davadebebis dros magalitat mielomori davadebis dros da ara mkholod mielomis dros zogadat onkologiashi zalyan khshirat viqenebt preparatebs zometa i მოგეხსენებათ ჯგუფის პრეპარატებს, დოლდრონატებს, რომლებიც სამკურნალო პროტოკოლში პირდაპირ არის გაწერილი. ჩვენ პაციენტებს, რომლებიც ხანგრძლივი დროის განმავლობაში გამოიყენებენ ამ წამლებს, ყოველთვის ურჩევთ, რომ ჩაიტარონ კვლევა, პანორამული კვლევა, იმიტომ რომ მოსალოდნელია, რომ შესაძლებელია იყოს რაიმე სახის პირდაპირ გვიწერია პროტოკოლში, რომ ყბის ძვლებზე მუშაობა, ნებისმიერი სახის ჩარევა, ეს იქნება კბილზე რაიმე მანიპულაცია, ექსტრაქცია და ასე შემდეგ, შეუძლებელია, თუ კი უახლოესი პერიოდის განმავლობაში იყო რომელიმე ამ ბოლდრონატის ინფუზია. მე მაინტერესებს, აი თქვენთან თუ ხვდებიან ასეთი პაციენტები, არა დაუშვათ დაავადების მეტასტაზირებით, არამედ პოსტთერაპიული გართულებებით, როგორც ქვედაყბის სახსრის დაზიანება. მე მყავდა და ჩვენი საერთო პაციენტი იყო, იყო და ერთმან კარგად ამყოფოს, იდეალურად გამოიყურება, ეხლა კარგად ცხოვრობს. ზუსტად ესე იგი ეგრეთ წოდებული სისხლის კიბო. დიახ. აუცილებელი რაც არის მაგ პაციენტზეა საუბარი, ანუ რა თქმა უნდა არ დავასახელე. დაახლოებით ხდება ვიზიტის საუბარი. ესე იგი გადაიხადა. წარმატებული შემთხვევა იყო ნამდვილად. კი, ასაღნიშნია მართლა, რომ იდეალურად დამთავრდა, ბევრი ვიწვალეთ, მაგრამ იდეალურად დამთავრდა, სახეზე არაფერი აღარ ეტყობა. მოკლედ მოგმართა პაციენტმა, ისხავდა ამ პრეპარატებს და ამ პრეპარატებს როგორც თქვენ აღნიშნეთ, უწერია, რომ პირდაპირ პერიზღრუში ხდება მისი აღმოცენება. ანუ რატო? ესე იგი, განსაკუთრებული პათოლოგიებით გამოირჩევა პერიზღრუ, როგორც არის ადამიანის ორგანიზმის გააჩნია სხვადასხვა ეტიოლოგიური გამოწვევი ოსტეომიელიტები, პირიზღრუ არის ერთ-ერთი პირველი ნიშანი, როდესაც პაციენტს ემართება ოსტეომიელიტი თუ სახეზია. და რატო? ოსტეომიელიტი ეს არის ძვლის ანთებითი პროცესი, რომელსაც აღარ ჩაუყვები, რომელიც ძალიან გამოწვეულია სხვადასხვა ზემოქმედებით, ტრავმებით, სხვადასხვა ნივთიერებით, სხვადასხვა საშუალებებით. აქედან გამომდინარე, ისევ იმ პაციენტს დაუბრუნდები მოგმართა, იყო ოსტეონეკროზი, ოსტეომიელიტი იყო წასული ქვედაყბაზე. და სხვადასხვაშორის არ იყო იქ მიელომური დაავადება, სუ სხვა დაავადება იყო. დიახ, სუ სხვა დაავადება იყო, კი ბატონო, მაგრამ მკურნალობა ამ გადასხმებით მოგმართა პირიზღრუში, ესე იგი ჩავატარეთ ჩვენ ოპერაცია და როგორც წერია, რომ თუ ჩვენ პირიზღრუში ავალაგებთ პროცესს იწყება სხვაგან, არ აქვს და დაგვემართა ეს. ეს არის ესე იგი ერთ-ერთი გართულება. რა არის სხვადასხვაშორის ამის მიზეზი? რატომ სხვაგან? იმიტომ რომ რჩება მიზეზი გამომწვევი, ანუ ამ პრეპარატს ახასიათებს. არა, ეს პრეპარატს ახასიათებს, კი რა თქმა უნდა, თავისთავად, მაგრამ მეგონა თქვენ სხვა რამე იგულისხმეთ, რომ აი დაუშვათ ხوارიყო პარალელურად თან დართული ინფექცია, რომელიც დარჩა მორეციდივე, რომელიც გამო აი ამ დაავადებას აჭირდა ამ პაციენტს, ესე იგი ძვალი რო ალაგა და დაუკვე მივიღეთ ყველაფერი კარგად. ამოვიდა და დაიწყო ესე იგი ცელულიტი. ანუ პირველი არის ძვლის გართულება ამ ერთ-ერთი პრეპარატის. მეორე არის ცხიმოვანი ქსოვილის. ანუ რას იწვევს? ცხიმოვან ქსოვილებში გამოვალ მიკროკაპილარების იშემიას, ანუ შიმშილს იწვევს და იწყება კანის ლპობა სახეზე. რაც დაემართა სამწუხაროდ ამ პაციენტს. შემდეგ მოუნდით ალბათ ერთი თვენახევარი ამ ყველაფრის ალაგებას და დღეს არის ბედნიერად ცხოვრობს. დიახ, ნამდვილად დაგეწუნდა. არ ეტყობა არაფერი, ალბათ გაიხსენეთ ეგ პაციენტი. კი, როგორ არა. დიახ,
ძალიან კარგი, ყველაფერი კარგი, რაც კარგად მთავრდება, სასიამოვნო მოსასმენია. არსებობს ალბათ ცალკე კატეგორია, თქვენ რაც ხა მოყევით ამ ადამიანების უმრავლესობას, არანაირი ქირურგიული ჩარევა არ ჭირდება, ხო? ეს არის მკურნალობა. დიახ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ემპირიული თერაპია, რაღაცა ანტიბიოტიკებით, კომპლექსური, თავისი სასახსრე ჩანთაში და შეგყავთ ხოლმე, ხო? ალბათ სპეციალურად. ტრავმებზე მინდა რომ მე რო გესაუბროთ თუ შეიძლება. კი ბატონო, ესე იგი გავჩერდი ჩვენ ართროზზე. ანუ ართროზი ეს არის ესე იგი უკვე ძლოვანი სტრუქტურის დარღვევა და სტრუქტურული ცვლილება. მისი უკვე დადგენა როგორც აღნიშნე თანიან პანორამაზე, ან კატეზე ეგრეთ წოდებული. დენსიტომეტრია თუ ჭირდებათ ხოლმე. ზოგჯერ ვაკეთებ როცა ახალგაზრდა, იმიტომ რომ ახალგაზრდას გულისხმობ აი 28 წლის ასაკში მოდიან, მაინც ვაკეთებ, იმიტომ რომ ხომარ არის კალციუმის ნაკლებობა ორგანიზმში და ან ძველს ხომარ მაინც ვაკეთებ, მაგრამ უფრო ინფორმატიული მაგნიტორეზონანსული გამოსახვა ალბათ, ხო, როგორც კი ბატონო, დიახ. თუმცა თუ პირისხლში აქვს მთელი რიგი იმპლანტები და ასე შემდეგ, შესაბამისად ალბათ ამ კვლევისგანაც შეზღუდული ხართ. მაგნიტორეზონანსული არა. ბოდიში სიტიზი არა, სიტის ვაკეთებ. კატე კომპიუტერულ ტომოგრაფიას ვაკეთებ ჩეულებრივ ასეთ შემთხვევაში. კი ბატონო. ესე იგი, აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ დავადასტურებთ, ეს არის ოსტეოპოროზი, ძვლის, ანუ ესე იგი ჩამოშლა და უკვე არის გაუსადლის, მოდიან პაციენტები და გვეუბნებიან, მე ვერ მივდივარ საზოგადოებაში და ანუ რესტორანში ვერ ვჯდები, იმიტომ რომ ჩემ გვერდზე მჯდომს, ჩემ რეკვიზიტს ხმა ესმის და წუხდები, ძალიან ბევრია ეს შემთხვევა. Ну, პაციენტებს ვეტყვი, რომ ეს ყველაფერი უკვე წარსულშია და ანუ აქ ოპერაცია არ კეთდება, ოპერაცია თელ მსოფლიოში უკვე აპრობირებული. კეთდება როდესმე? არა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ გართულებებს იწვევს. არ არის პატარა საქმე ამ ოპერაციის, ანუ პატარა ჩარევა არ არის, როკისებური მორჩის თავის ამოღება, ანუ როკისებური მორჩისში და რომ მოიღო მთლიანად იზოლი, რა ერთ უნდა გააკეთო იმპლანტი, უნდა ჩადგა? აა, იმპლანტი უნდა ჩააყენო, დიახ, მაგრამ ნუ არ არის იმპლანტის, ანუ აბერ მივიღებთ იმ შედეგს, რაც პაციენტს უნდა. ამიტომ იქნება აუცილებლად ისევ და ისევ დისკომფორტი. ესე იგი, მშობლიოში შემუშავდა ეს ახალი მეთოდი, ეგრეთ წოდებული ინექციები, სახსარში და ინექციები. ანუ რომელმაც ძალიან დიდი პოპულარობა მოიტანა უკვე და რამდენ პაციენტსაც გაუკეთე, ნუ ყველა ბედნიერია და დიდი კომფორტი, რა თქმა უნდა. ესე იგი, სამი მაჩვენებელი აქვს ამ ინექციას. ესე იგი, პირველი რიგში, რა თქმა უნდა, ყველა პაციენტს ვთქო, რომ ვინც იქ ვისთანაც იქნება მივიდეს, ანუ ეს არის ესე იგი გნათოლოგი თუ ვასახის ქირურგი, რომელიც სახსარზე მუშაობს, ექიმის გარეშე არაფერი არ გადაწყვიტოს, როგორც ხდება და მეზობლის რჩევით და ინტერნეტში წავიდეთ. თბილი საფენის დალევა და ხორის ქანი. ექიმის გარეშე არაფერი არ გადაწყვიტოთ, იმიტომ რომ უნდა დაისვას სწორი დიაგნოზი, ეს არის ართრიტი თუ ართროზი, ორივე ერთმანეთისგან გამიჯნულია მკურნალობით და აქედან გამომდინარე ექიმმა უნდა დასვას დიაგნოზი და ექიმმა უნდა დაიწყოს მკურნალობა, რომ სწორად წარიმართოს პროცესი. ესე იგი, არის ინექციები სახსარში და რომელიც ეგრეთ წოდებული გავრცელებულია PRP-ის მეთოდი ქვია, ანუ არის სხვადასხვა ინექციები, ჰორმონის გაკეთება სახსარში, რომელიც შეიძლება, მაგრამ მე არ მომწონს, არავის, რა თქმა უნდა, ხა წინააღმდეგი არა ვარ ყოველთვის თავის გადაწყვეტილებას. რაღაც გარკვეული ჩვენება შეიძლება აქვს ამას. ჩვენება აქვს თავისი, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ კიდე ჭირდება ჩემს პაციენტებს. ესე იგი, მეორე ეს არის ანუ PRP როგორც აღნიშნეთ და ეს არის ჰიალურონი, რომელიც ესე იგი თავისივე პლაზმაში უნდა მოხდეს მისი შერევა. ანუ პაციენტისგან ვიღებს სისხლს და ამ ჰიალურონს ურევ, ცენტრიფუგირდება. ცენტრიფუგირდება და გამოდის უკვე კოქტეილი, ეგრეთ წოდებული, რომელსაც სახსარში ვაკეთებ. და ადრე რაც აკეთებდნენ ბატონო, ანუ რაღაც სხვა რაღაც ჯელისავით ხსნარები ხო შეხავდა? დიახ, ანუ ნახეთ, კეთდებოდა ადრეს და ანუ ეს ჰორმონოთერაპია, რომელიც თავისი ჩვენება და იგი ესეც აუცილებელია, ანუ მე წინააღმდეგი არა ვარ, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს დიაგნოზი სწორად დასმული, რომ ჰორმონოთერაპია ჩატარდეს და აუცილებლად უნდა იყოს სწორად დასმული, რომ ეს PRP გაკეთდეს. ხას გაუსვავ კიდე, რომ რაც მე გადამხდა პაციენტებთან, სადღაც 5-6 თვე რაც დავიწყეთ, რა ვიცი, ვინც კი რეკლამაში არავინ არ ჩამომართოს, ვინც კი გაიკეთა უკან არავინ არ მობრუნებულა, სადღაც 5 თვე გავიდა. ეს ჭირდება, სადღაც უწერია პროტოკოლში ამ პრეპარატებს, რომ 90 დღეზე და უწერია 1 წლის თავზე, მაგრამ ნუ გავიდე 6 თვე, მაგრამ არაფერი ჯერ არავინ არ მოუმართავს უკან ჩივილებით.
ჩვენება უნდა კონდეს, ესე იგი, სამი, ტკივილი, ტკაცუნი, ხრაშუნი. მაგრამ ხრაშუნი წირუნწყვის ტკაცუნს როგორ ხდება? რა თქმა უნდა, ყურში ესმით ხრაშუნი, დიახ. ოღონდ ეს ხრაშუნიც, ტკაცუნიც გამოწვეულია როგორც საუბრობთ ართრიტის დროსაც, ოღონდ ძალზე გაბმული არ არის, ანუ არის ტკივილთან ერთად, ოღონდ ანუ ართროს აქვს გაცილებით შემაწუხებელი კლინიკური ჩივილები ვიდრე ართრიტს. კი, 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 კი. თუმცა ართრიტის დროსაც დროულად მისვლა ექიმთან ხდება ძალიან მარტივად. აი ყურის ტკივილი თუ ახასიათებს? ყურის ტკივილი ახასიათებს, ნახევარი თავის ტკივილი ახასიათებს. პაციენტები მოდიან და მე უნივიარო ვერ გავიგე რა ხდება. თავი მტკივა, ყური მტკივა, კბილი მტკივა. როგორ ჩაკიკის დროს? დიახ, კი ბატონო. მაგრამ ნუ უკვე როდესაც პაციენტთან კლინიკურად დაიწყებ გასინჯვას ობიექტურად და გადახვალ და ნუ შეეხები პაციენტებს ზუსტად იმ ზონაში, რა ზონაზე ციცი რომ პრობლემურია და უკვე ეძებ ზუსტად ციცი რომ იქ უნდა მიხვიდე, ზუსტად გეუბნება რომ კი, აი მე აქ მტკივა ექიმო, პირსო გააღებინებ ტკივილი მაქვს, პირსო დაახურე ტკივილი მაქვს და დისკომფორტი აქვს. უკვე ჩმერე ვიწყებთ კლინიკურ კვლევებს, ეს არის ესე იგი როგორც აღვნიშნეთ პანორამა და სითი, ანუ კატეკლევა და იქიდან უკვე დავსვავ დიაგნოზს, პაციენტს აუხსნი რომ აი თქვენ გაქვთ ეს დიაგნოზი ართრიტი და თქვენ გაქვთ ართროზი და მიზანშეწონილია აი ამის გაკეთება ამ დაავადებაზე, აი ამის გაკეთება ამ დაავადებაზე. აქედან გამომდინარე უკვე თვითონაც უკვე ხვდება რომ სწორად მიდის ყველაფერი მართო და გძნავს რაც თავარია გაუმჯობესებას თვითონ მკურნალობის პროცესში. ა თუ ჩვენ ინექციაზე ვისაუბრებთ ამ ეტაპზე, ესე იგი 15-20 წუთი ჭირდება ამ ინექციას სახსაშენ ინექცია. არა, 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 ძალიან გასაკუთრ თავისი, ესე იგი 27 ნომერი G, ესეთი ნემსებია. სპეციალური ნემსები ძალიან წვრილი, რომელიც უბრალოდ უნდა მოხდეს სახსრის, ესე იგი, უნდა გააკეთოს კიდე ერთხელ დავადას გამოსილმა ექიმებმა, იმიტომ რომ სახეზე გადის ძალიან ბევრი ნერვი და სანაცვლოდ ჯირკვლის სასწაულს. შეიძლება რაღაც ხო გაჭირვება გამოვიწიოთ. ბატონო და უნდა მოხდეს უშუალოდ სახსარში დაღვრა, რა წამსაც მოჩებით პროცედურას. ეს უმალე დგება შედეგი. და გეუბნება რომ მოეტყო პიჟი გამიღეთ ხმა აღარ ესმის და სახიერტ უბედენი. ჯერ სახიერტ ესეთი რომ ელოდებიან ისევ რაღაც პრობლემას და რომ აღარ აღს. მე პრობლემა უკვე სახიერტ ბედნიერები. იქვე ჭამას ისწავლა. ამბულატორიულად კეთდება ეს პროცედურა ყველანაირი ანესთეზიის გარეშე. მაგრამ დიახ, უბრალოდ კეთდება აპლიკაციური მეთოდი კანზე. აი დაგვისვამენ ამ კითხვას აუცილებლად ორი კატეგორიის პაციენტებზე, ერთი შაქრიანი დიაბეტისთვის რამდენად შესაძლებელია და მეორე არის თუ არა რაიმე განსაკუთრებული ალერგიული სინჯები გასაკეთებელი იმ ადამიანთა კატეგორიაში, რომელსაც აქვთ არსებული ეს სხვადასხვა ფიზიკა. ესე იგი ვიწერია ჩვენ რომ შაქრიანი დიაბეტზე ანუ არ არის პრობლემა, ხოლო ონკოლოგიურ პაციენტებზე არ შეიძლება. აქვს იქ პირდაპირ პროტოკოლში მითითებული ონკოლოგიურ პაციენტებზე და 20 წლიდან ან 20 წლიდან უკვე შეიძლება, 20 წლის ქვევით არ შეიძლება ეს ინექციები. ონკოლოგიურ პაციენტებში არ შეიძლება იმ კატეგორიაში, რომლებიც არიან დაუშვათ იმუნოკომპრომიტირებული, თუ იმ პაციენტებში, რომელთაც აქვთ დაუშვათ თრომბოციტოპენია და შესაბამისად. ესე იგი ზოგადად ვიწერია რომ ანუ ჩვენ რას ვაკეთებთ, ესე იგი თავისივე სისხლი გამოგვაქვს. დიახ. ვაცენტრიფუგებთ, გამოყოფთ ესე იგი პლაზმას. პირდაპირ ჰიალურონის შეყვანა შეიძლება ხო? ამ პრეპარატს, რაზეც მივსაუბრობ და რაზეც მივუშაობ, არა. თორე შეიძლება როგორ იხსნება თვითონ პლაზმაში, როგორც ვიღოთი გამხსნელია პლაზმა. დიახ, ანუ როა ხსნათ ძალიან მარტივად, სახსარში ვაკეთებთ ხელოვნურად ბალიშს, რომელიც ანუ აი ქარსებული ხრტილი, რომელიც აღარ არსებობს, სასახსრე ფოსოს და როკისებური მორჩი შუაში წარმოიქმნება, მეორეთ ანუ ესე იგი პლაზმა გამოიმუშავებს ახალ რეგენერაცია, რეგენერირდება ახალი უჯრედები და ხდება მისი ანუ ახალი სიცოცხლის დაბადება სასახსრე ფოსოში. მაგის თქმა მინდა. ძალიან კარგი, ძალიან საინტერესოა და მიჭირს რა შევწყვიტო, მაგრამ ჩვენ ახლა უცილებლად სარეკლამო ჭრაზე უნდა დავბრუნდეთ და სულ რამოდენიმე წუთში ისევ შემოგიერთდებით. ხალბატონებო და ბატონებო